უსაყვარლესი მეგობარი გვესტუმრა ამერიკიდან. ირაკლი კავსაძე. როგორ ხარ, ჩემო საყვარელო ძმაო, რა გითხრათ? კარგად, თქვენთან ერთად ძალიან კარგად. მაგრამ უნდა გითხრათ, ამ არაჩვეულებრივ გარემოში, არაჩვეულებრივ ხალხთან ერთად. როგორ უნდა იყოს მანერა? ძალიან კარგად. შენ სადაც გამოჩნდები ხოლმე, აი მართლაც ყველგან არის გამორჩეული ატმოსფერო, იმიტომ რომ აი კავსაძეებს ყოველთვის გახასიათებდა და შენ ნიჩთან, სიკეთესთან ერთად გაქვს რაღაცა ის უნარი, რომ ეს ყველაფერი იყოს გადამდები და თან არის ჩვენი პროფესია, ჩვენი საქმიანობა არის დაკავშირებული განსაკუთრებულ ესეთ პიკურ მომენტებთან. აი ის რაც ჩაგებესდება გონებაში და შემდგომ თუ მოგვეცემა იმის საშუალება, რომ ეს ყველაფერი გადავცეთ მაყურებელს, ჩვენზე ბედნიერი არავინ არის ხოლმე და რა მინდა იცი თქო, ჩემო ირაკლი, მოდი გავიხსენოთ აი ესეთი მომენტები, როგორც ფილმთან დაკავშირებული, ისე შენს ამერიკულ კარიერასთან. ვაიმე, აი ხო იცი როგორი რაღაცა არის რა. როდესაც მარტო ხარ ხოლმე, ხო? მაშინ ამოტივტივდება თავში მთელი ეს მეხსიერება, ტკბილი მოგონებები, ასე შემდეგ. და თან იმდენი არის, რომ შეიძლება ფეხი აგებლანდოს და წაიქცე კაცო. ესეთი ამბავია და ეხლა რომ მეკითხები, კაცო ვფიქრობ, ვაიმე, რაიტო მქონია ასეთი მქონია, კაცო, რომ ამ დროს როგორ არ მქონია, ეხლა გინდა თბილისთან დაკავშირებული, გინდა ამერიკასთან დაკავშირებული, ოჯახთან დაკავშირებული ეს ბევრი უამრავი ისტორიები, ინსტიტუტი, ჩემო ბატონო, ეს ძალიან ბევრი და საოცარი მოგონებები იგივე ჩვენს ძვირფას მეგობართან, ჩვენს ზურიკო ბერიკაშვილთან ერთად და არ ვიცი რა, საიდან შეიძლება დაიწყო კაცმა, იმიტომ რომ მოდი მეკეთყვი მაშინ. აბა მოდი დავიწყოთ ყველაზე შორიდან. ანუ გეოგრაფიულ სიშორეს გულისხმობ შემთხვევაში ვაშინგტონიდან, ვინაიდან წლების განმავლობაში თეატრი, სადაც შენ საქმიანობდა ხარ წამყვანი არტისტი, იყო ყველაზე რეიტინგული თეატრი ვაშინგტონში და მოდი აქედან დავიწყოთ ამ შენი ამერიკული წარმატებიდან. კი ბატონო. პირველი შთაბეჭდილება იმისა, რომ აი რა ხდებოდა ჩვენს თავს, ეს იყო როდესაც ჩვენ გამოვაცხადეთ უკვე დამოუკიდებელი სახელი მივეცით, ასე ვთქვათ, ჩვენ თეატრს, იმიტომ რომ მაშინ იმ პერიოდში მე რო ჩავედი, სხვა სახელს ატარებდა თეატრი და პაატას დღევანდელ სამხატვრო ხელმძღვანელს სხვა პარტნიორი ყავდა. მე რო ჩავედი, უკვე სინეტიკი გამოაცხადა და შემდეგ უკვე გამოაცხადა, რომ აი სინეტიკი და ვაკეთებთ ჰამლეტს. ჰამლეტი კარგია, მაგრამ უსიტყვოსო. აქ უსიტყვოზე ხალხმა მოიცავ. ეგრე არ არისო. თქვენ რა გინდათო ეხლაო, რომ ისაო ბიბლიასო სიტყვები გამოაცალოთო? ჩაერთნენ ეხა ისა კრიტიკოსები, თეატრმცოდნეები, თან ისეთი გამოჩენილი რა, რო აზანზარებენ, ხო იცი, თეატრებს და თეატრში რომ მიდიან და უკვე მსახიობებს ცუდად რო ხდებიან, ხო იცი, ვაიმე ის მოვიდა და ეხა რას გიზამს და მიწაში ჩაგდა. აი ეგეთი ხალხი, გამოხდნენ, თქვენო გიჟები ხო არა ხართ? დარეკა ვიღაცამ იტალიიდან დარეკა. უკაცრავად თქვენ ხო კარგად ახართო არა ჰამლეტი გავიგეო თქვენ უსიტყვოსო და რა არისო ეს ჰამლეტიო კაცო ბალეტს ცეკვავთო არა ბატონო ბალეტს არ ცეკვავთ ეს დრამატული სპექტაკლია მაგრამ უსიტყვოთ აბა დაიწყეს ახლა ფიქრი კაცო უსიტყვოთ to be or not to be ყოფნა არ ყოფნა რანაირად გინდა ახლა ეს თქვაო კაცო მოკლედ გია ჩაგვდეს მიწაში სანამ გამოუშვებდით ამ სპექტაკლს, აი ზუსტად ამაზეა ნათქვამი რა, ჯერ გადახტი და მერე თქვი ჰოპო რა. მაგრამ იმათმა ჰოპ ჩაგდეს მიწაში და ბოლოს მიწაში ჩადებულებმა ვითამაშეთ სპექტაკლი. ეხლა როგორი რაღაცა არის, ხო ვითამაშეთ. პირველი შთაბეჭდილება, რომ დამოუკიდებლად, უკვე დამოუკიდებელი სახელით გავედით და ახალი თეატრი ახალი სახელი გამოჩნდა Cinetic Theatre. ეხლა დავიბადეთ რა, ასე ვთქვათ რა, 2001 წელს. მაგრამ ეს განაცხადი ცოტა არ მოეწონათ, ხო იცი? ეხლა გამოჩნდა, ჩამოვიდნენ ეს ემიგრანტებიო.
და აქაო და მოდიან და ჩვენ ბიბლიასო სიტყვებს აცლიანო და რა ვინ არიან დაგვანახეთ ერთი ვინ არიანო რა ვაი მე ჩვენ ხო იცი შეშინებოდა და არ გვიქნათ რა პირველ ახლები ვარ და გეხვეწები და არ ჩაგდოთ მიწაში არა უნდა დაგმარხოთ ხო და ნუ დაგმარხეს ეხლა რა ხდება ეხლა ხო დაგმარხეს ახლა დამარხულებმა ამოყავით თავები იქ და რა ხდება და ტელევიზორში აჩვენებენ ეგეთი გადაცემა იყო around the town და განიხილავდნენ თეატრების ანუ ახალი სპექტაკლებზე იყო განხილვა ხოლმე და მოდიოდნენ კრიტიკოსები Washington Post-ი, City Paper-ი, ნუ 2, 3, 4 კრიტიკოსი იჯდა, მაგრამ ბევრი ყავდათ ეგეთი. აი იმ დღეს, როდესაც ჰამლეტზე იყო საუბარი, მოვიდა ყველა უკლებლივ როგორც ერთი ყველა მოვიდა. ეს ყველა რო დავინახეთ, კაცო სულ გვაი მე მეთქი ხა ბიჭო აქ რაღაცა უბედურება მოხდება მეთქი რაღაცა უბედურებას გვიპირებენ თქო და დავხედეთ ახლა მე და ადამ ერთმანეთს და მე მგონი ეს ჩვენი უკანასკნელი დღეებია ხო იცი თვალებით რო შეხედავ რომ კარგად იყავი და იმანად ნახვამდის ახლა ჩვენ უკვე აღარ ვარსებობთ და როგორ ზიან იცი ასეთი სახეებიც ზიან ეს სახეებმა სულ შეგვაშინა კაცო სიჩუმე და უკან ეკრანზე აჩვენებენ ჩვენს ნაწყვეტებს სპექტაკლიდან. ეხლა ცენტრში ზის ერთი კაცი რომელიც წამყვანია აგრეთვე კრიტიკოსი, მაგრამ წამყვანი. და ესე გამარჯობა თან ღიმილით კი არ არის ესეთი გამარჯობა რომდანები hi how are you არა ახ მეთქი რაღაცა უბედურება ხდება კაცო და ეს ჰამლეტი გამოუშვეს სინეტიკის თეატრი ახალი აბა თქვენი აზრიო და ერთი იყო განსაკუთრებით ერთი კრიტიკოსი City Paper-დან სახელიც მახსოვს ბობ მანდელო ნუ ის ხმალა მოღებული ომობდა რომ ჩვენ ეს სპექტაკლი არ დაგვედგა რას ქვია რას როგორ ბედავენო და ეს ბობ მანდელო ზის თავჩაქინდრული ასე დავაკვირდი ამას აჭის მეთქი კაცო ვიფიქრე რაღაცა კარგად უნდა იყოს მეთქი ახლა კარგად ხო იცი რაღაცა აი გამარჯვებული ხო იცი მაგრამ არ არის კარგად თავჩაქინდრული და მიადგა ამას პირველი ამ ბობ მანდელოს და აი თქვენი აზრიო თუ შეიძლება მე როგორც ვკითხულობდიო თქვენო ძალიან წინააღმდეგი იყავით ამ სპექტაკლის დადგმისო და აწია როგორც იქნა თავი ხა ძიმეთ აწია თავი და მეთქი ახლა დაიწყეს რაღაცა უბედურება ასე რო უყურებ ხო იცი ასე რო ხო და დიახო მეო თავიდანვე როგორც კი გამოცხადდა ეს სპექტაკლი თან უსიტყვოთო სასტიკი წინააღმდეგი ვიყავი მე აი ოიცი alt rock შინაგანად alt სასტიკი წინააღმდეგი ვიყავი მაგრამ მინდა გითხრათ რომ სპექტაკლის დაწყებიდან ზუსტად 5 წუთში მივხვდი რომ ღრმად შევცდიო ხო და მეთქი აგაშენა ღმერთმა მე გადავრჩით პატა გადავრჩით ხო და იმ დანარჩენმა კრიტიკოსებმა რა საქმე რაში იყო იცი რომ არ იცოდნენ ვის დაეწყო ხო აი ხო იცი საიდან დაიწყო პირველი და იმან პირველი როგორც კი თქვა რომ ანუ გამოწყდა სიმართლეში გამოწყდა რომ თლათ ეგრეც არ ყოფილა საქმე რომ ეხა უსიტყვოს მარტო სიტყვა ხო არ არის გენცვალე არის სხეულის მოქმედება და თურმე შექსპირი შესაძლებელი ყოფილა რომ უსიტყვოდ დადგა მას მერე როგორი ამბავია ჰამლეტის მერე დავდგი თუ არ ვთქვი მაკბეტი მერე მაკბეტს მოყვა რაღაცა მეფელირი და მერე იყო ესეთი რაღაცა შემდგომი 3 სპექტაკლი ეხლა რას გააკეთებენ მოიცა ჩასაფრებულები რო არიან ეხლა რას გააკეთებენ დავდგით მაკბეტი ნომინაციები ბევრი ავორდები ბევრი რაღაცა გამოვიდა მერე დავდგით კიდე რაღაცა მერე მეფელირმა საერთოდ ისტორია ამოატრიალა აი ეს ჰელენ ჰეიზის აი როგორც ასე ვთქვათ თეატრალური ოსკარი იქაური აი ესეთი ამბავია და ნუ იქ საერთოდ შეცვალა
ისტორია, ახალი ისტორია დაიწერა. აი მე უკვე როგორ იყვნენ, ძე, რომ გამოაცხადებით ხოლმე უსიტყვოს. ეგენი გააკეთებენ კაცი. ეგენი. ეხლა კაცო სიტყვით გვაინტერესებს, რაღაცა ხო უნდა თქვათო, კაცო. მე პატასხარი კაცო, მეთქი რაღაცა სიტყვით გავაკეთოთ, გავაგებინეთ უკვე ამ ხალხს, მეთქი რომ უსიტყვოდ თამაშო. ახლა მეთქი კიდე დავამატოთ მეთქი, იმიტომ რომ მანამდე სტუმარ მასპინძელი გქონდა ნათამაშები უკვე ჰამლეტის შემდეგ. აი სტუმარ მასპინძელზე მინდა აი სტუმარ მასპინძელმა ეგეთი რაღაცა გააკეთა. რომ ბოდიში იდეკლიში რატო გეტყოდინები იცი ჩვენი დაუვიწყარი ბატონი კახი კავსაძისგან სტუმარ მასპინძლის ისტორია მოსმენილი გვაქვს მაგრამ შენგან არ მაქვს იგამავი მოსმენილი კახისთან დაკავშირებული და მთელი ეს პერიპეტიები რომელსაც ამხელა გამოხმაურება მოყვა მე ამერიკაში ასე დაიწყო ეგ ამბავი გამოაცხადა პაატამ ნუ დავდგა სტუმარ მასპინძელი და ამასაც თავის საფუძველი ჰქონდა რატომ აი რატომ სტუმარ მასპინძელი ვაშინგტონში, ამერიკაში და ნუ ვაჟაფშაველა ვინ შეიძლება გაიგოს ახლა აქ და მისი პოეზია თუ მისი აზროვნება თუ ფილოსოფია. მოხდა 11 სექტემბერი და ახლა პაატა ყვება თავის მხრიდან რა. ტელევიზორი მაქვს ჩართულია და ახალი გაღვიძებული ვარ და უყურებო კაცო თვითმფრინავი მიფრინავი რაღაცა კინოს უყურებო რა. უცებ ვიფრინავ და დაეჯახაო ეს ერთი თვითმფრინავია. შენ რომელი კინოა ეს? ახალი გამოუშვესო ეთყობაო რა. ცოტა ხანში მეორე. ახლა უკვე მიხვდა კაცი რომ ეს არ არის კინო კაცო. ნამდვილი ამბავია. და რა საინტერესოა რა და უცებ თქვა რომ სტუმარ მასპინძელიო. აი იქვე რა, აი თემა უკვე არის აქვე რა. სტუმარ მასპინძელი. და აი ეს იყო საფუძველი რომ სტუმარ მასპინძელი გამოაცხადა. ახლა წავიდა მუშაობა, ვინ, როგორ ავიდა სამაშოსა და ჩვენი ერთხელ მეუნება რომ მუსაზეო კახი დაგლიჯავდაო რა. აი ესეც იყო, აი დაგლიჯავდაო კახიო რა. მომხდა ეხა ყურში ესა. რა მეთქი? აუ კახია კახი. მაიცა მეთქი. ტელეფონი მაიცა. კახი ხო რა შვებით როგორ ხო რავი ვართ რა მე და პაატა ვიოთ მუშაობ და ლაპარაკობ სტუმარ მასპინძელზე სტუმარ დადგმა გინდა სტუმარ მასპინძელი ხო სტუმარ მასპინძელი დადგმა გინდა და ახლა ჩემთვის ფიქრობ როგორ შევაპარო ახლა ეს ყველაფერი მაგრამ ახლა შეპარვას ვიფიქრე რომ მეთქი მოდი პირდაპირ ჩავცხებ თავში მეთქი პატარა ნაჯახსო ცოტა ისქნას ხო რაღაც ვაი დაიძახოს ხო შეპარვა ხეც შეიძლება თავიდან მიხვდეს რაღაცას ეს გინდა ხო და ეს სტუმარ მასპინძელი ესე და აი პაატამ გამოთქვა აზრი რომ მუსა შენი თამაშო და გავწია ახლა ტელეფონი პაუზა კახი ხო გაიგე რა გითხარი მაიცა გაი მეორე რა თქვიო მუსა უნდა რომ პაატა ითამაშო შენ რა ინგლისურად ხო მეთქი სულ გაგიჟდით თქვენ ახლა გაგიჟდით ხო ხდები ხა რა სიტყვა მოაყოლა მაგას როგორ სიტყვა რა სიტყვა მოაყოლა არა მეთქი კახი არ გავგიჟებულად მეთქი უბრალოდ ძალიან დიდი სურვილი აქვს მეთქი მაგრამ მეც მეთქი მათ შორის ხო ძალიან მინდა თქვენ ესეთებოდი თქვენ ისედაც ხო არ გაგიჟდით და ხო არ გაიძახა და აპ პატა მაგრამ მეთქი ცოტა ხანი აცადე თქო ცოტა ხანი მეთქი აკია არავითარ შემთხვევაში გაგიჟდიო გული შეიძლება გამისკდესო მეორე დღეს თვითონ რეკავს ხო რა შვებით მუშაობთ მანდა ხო ესე იგი მუსა გინდათ რომ ვითამაშო ხო მეთქი ხო მუსა გინდა რომ ვითამაშო მეთქი და როდის გინდათ რომ ჩამოვიდე უკვე მოდის ჩაალაგა ბარგი თურმე ამ ერთ დღეში გათმა ჩაალაგა ბარგი და როდის გინდა წამოვიდე მეთქი ახლა ასე საჩქარო არ არის თქო შენ ჭირიმე მეთქი მაგრამ მოდი რას ვიზავ თქო იცი ტექსტებს გამოგიგზავნით და შენ წინასწარ მოემზადე ამისთვის თქო და
ხო, კარგი იქნება, ხო, გამომიგზავნეთ. გაუგზავნეთ, კაცმა იმუშავა რა, რაღაცა 3 თვე, სანამ ჩვენ ეს მოსამზადებელი პერიოდი ქონა, მანამდე ჰამლეტს თამაშობდით, ეს უკვე წინასწარ დავიწყეთ ჩვენ ამის დაგეგმარება. ხო, რა შვები, კახი? აი, მუშაობ რა, ეხლა ვზივარ ტექსტებზე მუშაობ. ხო, ძალიან კარგი. უცებ რაღაცა. ჩახვია ინგლისურად. ვა! მე გისავლია მეთქი, თან ტელეფონზე ვლაპარაკ. გისავლია მეთქი, ხო? ხო, რა ვიცი, ვცდილობ რა. მე ძალიან კარგი მეთქი, რაღაც აჯობია მეთქი. ესე იგი მეთქი მომზადებული ჩამოხვალ ახლა თქო. კიო. ჩამოვიდა და გავაცანით, აი, ახი და ატამ გააცნო როგორც ესო, აი ქართველი მარლონ ბრანდო ჩამოვიდაო ახაო და აი გამარჯობა და კახიც ახლა როგორი იყო ხა ბავშვივით იყო რა ბავშვთან ბავშვი იყო უფროსთან უფროსი იყო ესეთი იყო და ახლა ეს ახალგაზრდები და აი ახლა ეს მარლონ ბრანდო გახდა ზუსტად იმნაირი ბავშვებისნაირი ვერ წარმოიდგენს მარლონ ბრანდო ჩამოვიდა ხო იცი შეიძლება ხელი კი არა ჩაიხუდა ბავშვები მოეფერა იქითაკე და დავიწყოთ რეპეტიცია. მოემზადა. აი მენო დავეკამ. ზუსტად ესე. ეს ბავშვები უყურებენ ესე. გადახედეს ახლა ერთთან ეს და მეც რა თქმა უნდა იქვე ვზივარ და მეთქი თორა სიტყვებს ვიჭერ, მაგრამ არ არის რა ის. მაგრამ აშკარად ეთყობა რომ ნამეცადინებია და დაზეპირებული ახლა კახის მუშაობის პროცესი ხო ვიცოდი მე გამებივით სწავლობდა აი ამ წინადადებებს და ჯერ ერთი სიტყვით იწყებდა მე მეორეს მიამატებდა და იწყებოდა გამებივით ამის დამუშავება. ეს გაკეთებული აქვს, მაგრამ აი არისმის. დამთავრდა ცეცხლებს ხრის კახი ეს ბავშვები შეშინებულები არაფერი არ ესმით, მაგრამ ყველაფერი გაიგეს. აი ეხლა კახიც გაყოფილი სახით, როგორიაო თან აი გადმოგხედა და მაგარია მეთქი დაგლიჯეთქო. მაგრამ რაღაცები არის მის მეთქი. და აი ეს მოიცადო. ოპა, მოიცადო. ესე იგი მე თავიდან უნდა ვისწავლო ტექსტები. აი აქ ვიფიქრე მეთქი ახლა არის ფეთქოს. თან ვიფიქრე მეთქი არ შევაშინოთ რომ მე თავიდან მეთქი ნასწავლი არა. ხო ნასწავლი გაქვს. კიო ნასწავლი მაქვს თო, სხვა რა უნდა ვისწავლო. აი უბრალოდ არის ის და ამის დამუშავება. ესე კახის კარგად ნათქვამი რა. შავთმიანი ბიჭი ჩავედიო და თეთრთმიანი ბებერი კაცი ჩამოვედიო იქიდან. ისევ ინერვიულეო. მაგრამ ყველაზე კარგი რა იყო. ამაზე ხო იმუშავა, ეხა ამის მე არანაირი ერთი წამით ეჭვი არც მეპარებოდა რომ ამას დაჯდებოდა და დაღეჭავდა და მისავლი და გააკეთებდა. და ყველაფერი ისმის უკვე Man of Jarega. Our blood enemies have come into our town tonight. ეს ყველაფერი ისმის. მაგრამ აქცენტი აქვს რა, ჩვეულებრივი ამბავია რა. ეხლა რა ხდება? პირველი სპექტაკლი ვითამაშეთ, პრემიერა, ბევრი ხალხი, წარმატება, ბევრი ტაში, ბრავო, ასე შემდეგ, კახის გამოსვლაზე, ბრავო, არის ერთი ამბავი და ერთი ყავდა ჩვენი უფროსი კოლეგა შექსპირის თეატრიდან. დიდი კაცი, კახიზე მაღალი იყო რა, დიდი კაცი იყო, ჯოხით დადიოდა და როხ-როხა ხმა ქონდა, ლაპარაკობდა რაღაცა, წერებიანი კაცი იყო და მუსა დამანახეთ სად არისო მუსაო რა. მუსა, კახი მოდი აგეძახე. Mr. Randall, it's an excellent, beautiful job.
Thank you very much. Thank you very much. Oh, it's a beautiful job. It's so great. It's fantastic. Oh, thank you very much. Thank you. Pasux sens, ანუ ყველას pasux sens. და ახლა ამ კაცმა აღარ მახსოვს, აი, რასთან დაკავშირებით, მაგრამ რაღაცა I find this kind of კითხვის ნიშანი დასვა. და კითხვის ნიშანი და კახიმ thank you very much მიხვდა რომ არ ჭრის. არ ჭრის. Thank you very much არ ჭრის. პასუხი ჭირდება. ირაკლი მითხრა ამანო, მითხრა და აი ესე შეგეკითხა ესა და ამან გადმომხედა და შენო გაჩერდიო კაცო. მე შენ გელაპარაკებიო კაცო, დაუსვა თავიდან. კახიმ ისევ გადმომხედა მე. წარმოდგენაც არ აქვს რომ კახიმ ინგლისური არ იცის, ხო? მაიცავ ახლა გააჩერე იმან. მოიცავ. შენო რა ხდება? ინგლისური არაო? არა მეთქი. ნამუშევარია მეთქი. He is hard worker მეთქი რა. ესე ძალიან მაგრად მუშაობს მეთქი და აი ესე მუშაობს ხო კაცი და შეუძლია ნებისმიერი ტექსტების დაზეპირება ნებისმიერ ენაზე მეთქი, მათ შორის ინგლისურად თქო. სერიოზული პაუზა იყო. მეთქი ხა ეს ჯოხი არ დაიყო და ჩამარტყას თავში მეთქი. ხო და ისე კი აიღო ესე ააგდო ჯოხი ესე ხო ეჭირა ესე ჯოხი ააგდო ჯოხი დაიჭირა ესე. ამ ჯოხი შენო გინდაო მითხრა მეორო ამანო ინგლისური არაო? ჯოხი გაწიე მეთქი შეინჭირიმე მეთქი აქ ჯოხი გაწიე თქვენ ხა. დადე ჯოხი მეთქი, დადე. არ გაგექცეს ხელი მეთქი. არა მეთქი. კიდე გაიმეორეო რა თქვიო? არა. არ ლაპარაკობს ეს კაცი ინგლისურად. არ ესმის ინგლისური და არ იცის ინგლისური. აბა როგორო? ასე მეთქი. ისწავლა. გია გაბრაზდა კაცი. გაბრაზდა კაცი რაზე იცი რომ ვერ მიხვდა როგორ შეიძლება ადამიანმა გადმოქცეს ის ენა სალაპარაკო თავისი აზრით, თავისი ქვეტექსტებით, თავისი ყველაფრით. ისე რომ შენ ვერ მიხვდე რომ ამ კაცმა შეიძლება გრამი ინგლისური არ იცოდეს. მე ეგეთი ხუმრობა არ გამიგიაო გასწორ. მე I've never heard such a joke. არა ბატონო არ ხუმრობთ მეთქი რა, არ ხუმრობთ მეთქი. ამან ინგლისური არ იცის. აღარ გელაპარაკებით თუ კარგად იყავიო. არ გიცნობ საერთოდ არ მინახი ხარო კაცო. რა არისო ეს? არ ვიტყვი ხა რა სიტყვა იხმარა, მაგრამ რა ხუმრობები იცით თქო. არა ბატონო ბოდიში ბატონო, მაგრამ რა ვქნათ? ასეთია მეთქი და რა გავაკეთო თქო. გადავრჩი ჯოხის ჩარტყმას თავში. ეს არის კახი კავსაძის ფენომენი. ეს არის კახი კავსაძის ფენომენი. მართლა ერთ გადაცემაშიც მახსოვს იქა რომ ერთ ადგილას იძახის რომ აიო მძინარე რო ვიყო, აი ღრმაძილში რო ვიყო და კაცმა თავში ჩამარტყას და მითხრას რომ ის მონოლოგი თქო იქვე ვიტყვიო ეგრევე სამოხებიო და იქვე ვიტყვიო. ისე მაქო უკვე თავში ჩაჯენილიო ეს ყველაფერიო და ოხ ვერთმა განაცვლეს ჩვენი ბატონი კახისული. ჩემო ირაკლი შენი წინა სტუმრობის შემდეგ ჩვენ სამწუხაროდ გამოგვაგულა კიდევ ერთი დიდებული შემოქმედი მამუკა ჩარკვიანი, საყვარელი ადამიანი და ისე მოხდა რომ მამუკა მაშინ ცოცხალი იყო, როდესაც შენეული ისეთი არნახულად საინტერესო, ძალიან თბილი და განსხვავებული ვერსია ააჟღერე მისი ცნობილი სიმღერისა ირინოლა. აი ზუსტად ეს სიმღერა მინდა გთხოვო, აი ეს ვერსია რომ დღეს ჩვენ შოუში შეასრულო. კი ბატონო, მე ერთსაც დავამატებ აქვე რომ პირველ რიგში ეს სიმღერა არის ჩემი ერთ-ერთი უსაყვარლესი და უთბილესი სიმღერა. ამ ყველაფერთან ერთად კახისაც შესრულებული აქვს ეს სიმღერა. სპექტაკლი იყო ასეთი ბატონი რეზო გაბრიაძის თეატრში მუ. იქ კახი თამაშობდა მგელს. და მგელი უმღეროდა იმას აქვია ძროხას. და ამ სიმღერას უმღეროდა და მაგრამ იმთენად სხვანაირი ინტერპრეტაცია შემოგთავაზა იმ დროს და ჩანაწერიც არსებობს მისი
მოხდა ისე რომ აი ვინ არის პროექტის დროს, როდესაც ქართული ტური იყო, თხოვეს იქნებ ირინოლა და მეთქი ვარა, კაია ირინოლა მეთქი, მე ჩემი საყვარელი სიმღერა, კახისაც შესრულებული აქვს მეთქი და ბარემ ვიმღერებთ, ხო? კი ბატონო, ჩავწერეთ და ჩვენი პროდიუსერი ჩამოვიდა, მოისმინა და არავიდა, არ გამოვა. იცნობენ მაშინვე. წამშივე გიცნობენო, შენი ჭირიმე. არა, წამში გიცნობენო რა, შენი ჭირიმე ეგ არ აქნაო რა, თორე დავიღუპეთო. კაი მეთქი და თუმცა მაგ დროს მქონდა ესე ვთქვათ, განზრახვა მემღერა ეს სიმღერა, მაგრამ როდესაც მიმღერეზეც გამოჩნდა ეს ვარიანტი, აი, ნუ რა გითხრა რა, ანუ სამწუხაროდ მოხდა ისე რომ მამუკა წავიდა ამ ქვეყნიდან და თითქოს ამ სიმღერამ ჩემთვის რაღაცა კიდე უფრო განსაკუთრებული ადგილი დაიკავა და უფრო განსაკუთრებულად ვუდგები ამ ყველაფერს და მეც ძალიან დიდი სიამოვნებით შეგისრულებთ ახლა ამ სიმღერას, რომელიც ჩემთვის ძალიან თბილი და საყვარელია. ლამაზი შენი თვალის ფერია შენზე უსაყვარლესი ქვეყანა და რაფერია ყვავილების ნამქერი შესევიან ლელია მე რომ გელიცოდე ასე არასადგელია მე რომ გელიცოდე ასე არასადგელია ხელს შეგაბა მარგალიტეს ყველა ჩემი წრემლია სიყვარულში იტოდე მზუხარებაც ბევრია მე მიყვარხარ იწოდე ასე არასად შენზე უსაყვარლესი ქვეყანა და რაფერია შენზე უსაყვარლესი ქვეყანა და რაფერია ყვავილების ნამქერი შესევიან ლელია